ყოფილი მაღალჩინოსნების დაკავებას ეხმაურებიან არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები, გთავაზობთ მათ გაცხადებებს. არგია რომ გვიან, მაგრამ მაინც საზოგადოების კრიტიკა იქნა ყურადღებული და დაიწყო გამოძიების პროცესი. მე იმედი მაქვს, რომ მერაბიშვილის საქმეზე მაინც არ განმეორდება ის ფარსი, რაც ჩვენ ნახეთ არაერთხელ სასამართლო სისტემაში, როცა ვითომწაყენებული ბრალის შემდგომ ჩინოვნიკები გარეთ გამოდიან 48 საათში. მე იმედი მაქვს, რომ ვანო მერაბიშვილი პასუხს აგებს და პირველ რიგში არა დასაქმების პროგრამიდან გამომდინარე, არამედ გირგვლიანის კვლევებიდან გამომდინარე 26 მაისის, 7 ნოემბრის და სხვა.